საქმეთა მინისტრის საზღვარგარეთ მყოფ მოქალაქეებს მიმართავს დავით ზალკალიანის განცხადებით. საქართველოს მთავრობის უმთავრეს ამოცანად რჩება მოსახლეობისა და საზღვარგარეთ მყოფი თანამემამულეების უსაფრთხოების, ჯანმრთელობისა და სიცოცხლის დაცვა. გლობალურად საერთაშორისო ფრენებზე დაწესებული შეზღუდვების მიუხედავად პრემიერ-მინისტრთან არსებულმა საკოორდინაციო საბჭომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ საქართველოდან ევროპის მიმართულებით ფრენები განეხორციელებინა კომპანია საქართველოს ავიახაზებს. Სწორედ საბჭოს გადაწყვეტილებითვე ეტაპობრივად და მთავრობასთან მჭიდრო კოორდინაციით მოხდება მიმართულებების განსაზღვრა და ფრენების განრიგის დაგეგმვა. უახლოესი კვირეების განმავლობაში საზღვარგარეთ მყოფთათვის საქართველოში დაბრუნების მიზნით კომპანია საქართველოს ავიახაზების სპეციალური კომერციული რეისები შესრულდება. Და სტუმრად გვერდება პირდაპირ ეთერში საგარეო საქმეთა მინისტრი დავით ზალკალიანი. საღამომშვიდობის, ბატონო დავით. მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. საღამომშვიდობის, მადლობა მოწვევისთვის. ახლა ყველაზე მეტად ალბათ აინტერესებს საზღვარგარეთ ყოფ ჩვენს მოქალაქეებს ის ინფორმაცია, რომელიც კიდევ ერთხელ მინდა რომ მათთვის გავაჟღეროთ ჩვენი ეთერით. თქვენ წარმოადგენთ უახლესი გრაფიკი სხვადასხვა ევროპულ ქალაქთან სპეცრეისების შესახებ. კიდევ ერთხელ რომ ვისაუბროთ ამის თაობაზე, საიდან შეუძლიათ სამშობლოში დაბრუნება ჩვენს მოქალაქეებს უახლესი ორი კვირის განმავლობაში. Დიახ, როგორც უკვე თქვენ ბრძანეთ, ჩვენ ბოლო კვირეების განმავლობაში ძალიან ინტენსიურად მუშაობთ საელჩოები, რომლებიც არიან გადასული 24-საათიან რეჟიმზე, ასევე შიგნით კოორდინაციით ეკონომიკის სამინისტროსთან, ჯანდაცვის სამინისტროსთან და ავიაკომპანია საქართველოს ავიახაზებთან იმისთვის, რომ მოქალაქეებს, ჩვენს მოქალაქეებს, ვისაც პრობლემები შეექმნა ვირუსის გავრცელებასთან დაკავშირებით და მსოფლიოში პანდემიის გამოცხადების შემდეგ, მათ მიეცეთ შესაძლებლობა, რომ დაბრუნდნენ საქართველოში. იცით თქვენ, რომ სიტუაცია მარტივი არ არის, ურთულესი სიტუაციაა. ჩვენ ძალიან სერიოზული გამოწვევის წინაშე ვდგავართ, რომლის მსგავსი არ ქონია არასდროს, არამ თუ ჩვენ, არამედ მთელ მსოფლიოს. მთელი რიგი დიდი ავიაკომპანიები წყვეტენ საჰაერო მიმოსვლას, საჰაერო სივრცე, ბევრი ქვეყნის საჰაერო სივრცე დაკეტილია და ამ სიტუაციაში ჩვენ გვიხდება არაორდინარული გადაწყვეტილების მიღება. როგორც უკვე მოგეხსენებათ, უკვე თვენახევარია ჩვენ ამ რეჟიმში მუშაობთ და მიუხედავად ამ ძიმე სიტუაციისა, უკვე 3000-მდე საქართველოს მოქალაქე დავაბრუნეთ სამშობლოში, მაშინ როდესაც ჩვენზე დიდმა ქვეყნებმა და ჩვენზე ეკონომიკურად უფრო ძლიერმა ქვეყნებმა ვერ მიაღწიეს ამას და მე მინდა განსაკუთრებული მადლიერება გამოვხატო იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენთან ერთად მუშაობდნენ ამ თემაზე. პრემიერ-მინისტრი ყოველდღიურად არის ჩართული და ჩვენ მისგან ყოველდღიურად ვიღებთ დავალებებს, როგორც საკოორდინაციო საბჭოს რეჟიმში, ისე საგარეო საქმეთა სამინისტრო იღებს მისგან პირადად დავალებებს და ბუნებრივია მადლიერი ვარ ჩვენი პარტნიორების, იმიტომ მოგხსენებათ თვენახევრის წინ პირველად როდესაც ჩინეთში შეიქმნა ეს პრობლემა, ჩვენ ჩარტერული რეისი მოახერხეთ ჩვენს პარტნიორების დახმარებით, თურქების და ფრანგების დახმარებით გამოვიყვანეთ ჩვენი მოქალაქეები. ასევე როდესაც იტალიაში გავრცელდა ვირუსი, ყისიერი რეაგირება მოხდა საქართველოს ხელისუფლების მხრიდან და ორი ჩარტერული რეისით ორგანიზებულად ჩვენი მოქალაქეების გამოყვანა მოხდა. გამოვიყვანეთ მოქალაქეები პოლონეთიდან ავიაკომპანია ლოტის დახმარებით, გამოვიყვანეთ ჩვენი მოქალაქეები ბულგარეთიდან, გერმანიიდან, ჰოლანდიიდან და ეს ასევე ეგვიპტიდან რამდენიმე სტუდენტი და ეს პროცესი კვლავ გრძელდება. როგორც უკვე თქვენ ბრძანეთ, მე დღეს დავაანონსე ავიაკომპანია ქართულ ავიახაზებთან ერთად, საქართველოს ავიახაზებთან ერთად ჩვენი მიღწეული მოლაპარაკების შედეგი, რომ უახლოესი კვირეების განმავლობაში მოხდება ეტაპობრივად ორგანიზებულად მოქალაქეების გამოყვანა. იცით თქვენ, რომ სულ რამდენიმე საათის წინ უკვე პირველი რეისი დაიშვა ბერლინიდან და ამ რეისით მოხდა 180-მდე ჩვენი მოქალაქის დაბრუნება სამშობლოში. აუცილებელია საზოგადოებამ ასევე იცოდეს, რომ ყველა მოქალაქე, საქართველოს მოქალაქე ვალდებულია გაიაროს საკარანტინო 14-დღიანი პროცედურები და აქედან გამომდინარე ჩვენ კოორდინირებულად მუშაობთ ჯანდაცვის სამინისტროსთან და ეკონომიკის სამინისტროსთან, იმიტომ რომ აქ შეცდომის დაშვების უფლება არა გვაქვს, რადგანაც უნდა იყოს შესაბამისი ინფრასტრუქტურა მზად იმისთვის, რომ ის რაოდენობა
მოქალაქეების, რომლებიც შემოყვავს, იყოს უზრუნველყოფილი საკარანტინო სივრცით, რადგანაც მათ საფრთხე არ შეუქმნან მოქალაქეებს, რომლებიც საქართველოში იმყოფებიან. შემდეგი რეისი ხვალგან ხორციელდება უკვე ბერძნულ ავიაკომპანიასთან ერთად და ჩვენი მოქალაქეები დაუბრუნდებიან და ასევე ეტაპობრივად უკვე კვირაში ორ-ორი რეისი შესრულდება, შემდეგი იქნება უკაცრავად ვენა და ამსტერდამი, ასევე დაგეგმილია ფრენები განრიგი ჩვენს ეკრანზეც არის მაყურებლისათვის, ბატონ დავით და ათენიდან და ვარშავიდან. კი ბატონო, მაგრამ ჩვენ არ გეგონოთ რომ ამაზე ჩერდებით, რა თქმა უნდა. ზუსტად ამასთან დაკავშირებით, ბატონო დავით. დიახ. ჩვენ ნახეთ ჩამონათვალი აქ არის ათენი, ლარნაკა, ასევე ვარშავას ახსენეთ. საინტერესო არის მაგალითად იტალიაში ვინც იმყოფება, ანუ საქართველოს მოქალაქეები ამ მათ რა ბედიელით მოხდება თუ არა მათი გამოყვანაც იტალიიდან. მოგეხსენებათ, ბევრ ქვეყანასთან გართულებული არის საავიაციო მიმოსვლა. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ მოქალაქეები, რომლებიც ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში იმყოფებიან, რომ მათი შესაბამისი გადაადგილება მოხდეს იმ ევროპულ დედაქალაქებში, საიდანაც რეისის შესაძლებლობა არსებობს. ჩვენგან დამოუკიდებელი მიზეზების გამო ხდება, რომ მხოლოდ და მხოლოდ იმ მიმართულებებზე ინიშნება რეისები, რომლის შესაძლებლობასაც ევროპის სხვადასხვა დედაქალაქებიდან ვიღებთ. ჩვენ ამ წუთებში, როდესაც ჩვენ საუბრობთ პარალელურად აქ სამინისტროში მიმდინარეობს შეხვედრა ავიაკომპანიის წარმომადგენლებთან ერთად და გეგმავთ უკვე შემდეგი კვირების გრაფიკს, რადგანაც აუცილებელია რომ მაქსიმალურად დავფაროთ ის ქვეყნები, სადაც არის კონცენტრაცია ჩვენი მოქალაქეების და ეს ხდება საელჩოებისგან მიღებული ინფორმაციის საფუძველზე, როგორც უკვე გითხარით, ჩვენ საგანგებო მუშაობის რეჟიმზე ვართ და იქიდან მიღებული ინფორმაციის დამუშავება, გაანალიზება ხდება და შემდეგ უკვე კოორდინაციით ეკონომიკის და ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად მათი სამშობლოში დაბრუნება. ჩვენ იტალიიდანაც უნდა კონდეს ჩართვა და მაინც კიდევ უნდა გკითხოთ ამ ქვეყანასთან მიმართებით, იმიტომ რომ ახლა ყველაზე რთული სიტუაცია სწორედ იქ არის და იქ მუშაობთ. მე არ მინდა რომ მოქალაქეები და რა შეიძლება ვუთხრათ, მე მესმის რომ რთული ავითარება, მესმის ის სიტუაცია და გადაადგილებაც გართულებულია. დიახ. ჩვენ ვეხმარებოდით, როდესაც იტალიიდან მოხდა ჩვენი მოქალაქეების დაბრუნება ორგანიზებული, მაშინ წითელი ზონა, ეგრეთ წოდებული წითელი ზონებიდანაც კი მოახერხეთ, საელჩო მოახერხა და იტალიის ხელისუფლებასთან მჭიდრო კომუნიკაციის რეჟიმში ჩვენი მოქალაქეები გამოვიყვანეთ იმისთვის, რომ მათ ჰქონოდათ შესაძლებლობა რომამდე ჩამოსვლის და შემდეგ რომიდან ტრანსპორტირების. მე არ მინდა რაღაცა გაზდილი მოლოდინები შეუქმნა ჩვენს მოქალაქეებს, ისედაც დაძაბულია ყველა, ისედაც სტრესულ მდგომარეობაშია, ამიტომ სანამ არ მექნება მე ზუსტი ინფორმაცია ამ ვერ გავაჟღერებ ამ ინფორმაციას, ამიტომ ჩვენ ყველა მიმართულებით მუშაობთ და როგორც კი გამოიკვეთება ახალი მიმართულებების შესაძლებლობა, რა თქმა უნდა, ხისიერად ჩვენ ჩვენს მოქალაქეებს როგორც სამინისტროს სპეციალური call center-ით, ასევე შესაბამისი ცხელი ხაზის საშუალებით აუცილებლად ყველას ვაცნობთ. მაგრამ მინდა ასევე ვთქვა, რომ ჩვენ სხვა საშუალებითაც ვეხმარებით იგივე იტალიაში მყოფ ჩვენს თანამოქალაქეებს, ისიც თქვენ რომ ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად ონლაინ ვიდეო კონფერენციები გვაქვს ჩვენ ყოველდღიურად და პირველი კონფერენცია იტალიასთან მქონდა და ჩვენთან იყვნენ ჯანდაცვის სამინისტროს ეპიდემიოლოგიური ცენტრის ექსპერტები და 2 საათის განმავლობაში ისინი პასუხობდნენ ვიდეო კონფერენციის ფორმატში ჩვენს მოქალაქეებს იმ კითხვებზე, რა კითხვებიც მათ აქვს. ბატონ დავით, კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი თქვენ ახსენეთ კიდევაც ახლა საუბარში, რომ საქართველოს საელჩოები, ასევე საკონსულოები 24 საათიან რეჟიმში მუშაობენ და იმისათვის რომ მაგალითად ჩვენი მოქალაქეების ყოფა უფრო შემსუბუქდეს, საუბარი არის ახალ მექანიზმზე, რომლის მიხედვითაც ელემენტარული პირველადი საჭიროებებით იქნებიან ისინი უზრუნველყოფილი. თუ შეიძლება რომ განმარტოთ რა ახალ მექანიზმზეა საუბარი? ჩვენ უკვე მუშაობთ ამაზე, უკვე ეს პროცესი დაწყებულია. ძალიან ბევრი მოქალაქე მოგმართავს და იმ რესურსიდან გამომდინარე, ამ მოგეხსენება ჩვენი რესურსები შეზღუდულია, ფინანსურ რესურსს გულისხმობ და ხშირ შემთხვევაში ჩვენი დიპლომატები
საკუთარი სახსრებიდან უნაწილებენ იმას, რაც მათ გააჩნიათ და იმისთვის, რომ იქ ქუჩაში დარჩენილ ადამიანებს პრობლემები არ შეექმნათ. მაგრამ ჩვენ ავამოქმედეთ მაგალითად საპატიო კონსულების ინსტიტუტის მექანიზმი. მოგეხსენებათ, რომ სხვადასხვა ქვეყანაში ჩვენ ყავს საპატიო კონსულები და მათი რესურსის გამოყენებაც ხდება იმისთვის, რომ იმ ადამიანებს, ვინც მართლაც აი ესეთ გაუსაძლის მდგომარეობაში აღმოჩნდნენ და ფაქტიურად არიან გარკვეული სახსრების გარეშე, მათ რომ ელემენტარული ყოფითი პრობლემები შეუმსუბუქოთ და ამაზე მართლაც ყოველდღიურად მუშაობთ და სადაც არის ამის შესაძლებლობა, მერწმუნეთ, რომ მაქსიმუმს ვაკეთებთ იმისთვის, რომ მათ ელემენტარული ყოფითი პრობლემები შეუმსუბუქოთ. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, იმედი ვიქონით, რომ შვიდი ვითარებაში ჩაგვერთვებით შემდეგში. დავით ზალკალიანი იყო ჩვენი სტუმარი.